ჩვენ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ცხოვრობდით და სახლები ჰქონდა პაპისეული, იქ აღარ იცხოვრება. ზოგ სტიქიამ დაემუქრა, ზოგ ეროზიამ დაემუქრა. აღარ იცხოვრება, მერე არის მცირემიწიანობა. არ აქვს კაც საშუალება და ჩვენ ისეთ ადგილზე ვცხოვრობთ, რომ დღეში რა უნდა იმუშაო, რომ მანეთი გააკეთო. ვერ ნახავ. Da kalakis kent zamovedi zogi kaçkas gagore, zogi ikiti muşa, zogi aketa varçino çolşuyla. Ის წინასაარჩევნო პერიოდში ადამიანები რომლებსაც ჰქონდა სხვადასხვა ტიპის პრობლემები და ამ პრობლემებზე თემებს ვისაუბრებ, გადაწყვეტეს რომ თავიანთ პროტესტი ზოგადად ხელისუფლების უკურატღებობის მიმართ გამოეხატათ იმით, რომ დაეკავებინათ თვითნებურად სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ობიექტები. ესე გაჩნდა 12-ამდე დასახლება აჭარის რეგიონში. Თავრობაში როცა მივდივართ, ხო? არ ამიყურადღებას არ გვაქცევს. არ გვაქცევს, რატომ თქვენ ადგილი დაიუფლეთ თქვენ თქვენად. ამას გვიგნებენ ყველა. დაჟე წალკიდან ასადენ ჩამოსულია. წალკიდან ან ხუთიდან და ასე და ასე და რა ვიცი. ან ზოგს აქ მიწის უკმარისობა ზოგს. ზოგს ოჯახში გაჭირება ზოგს. საერთოდ მიწაწყალი არ აქვს და რა ვიცი. რამდენი ხანი აქ ცხოვრობთ, რატო ცხოვრობთ აქ როგორ? ორი რატო ცხოვრობთ აი აქ რამ? ვიჭირთ და. ახშალ მიცება ბავშვე. და არის მომენტი, როცა არ მაქვს საშუალება, რომ თქვათ, ვუყინო ბავშვს წამალი, ჩემი მეუღლეს რამდენი დღეა ლოგინად დაჩავარდნილი. ავატყოფობს და ბავშვი, სიცხიანობს მალმალე, მაგრამ არა იმის საშუალება, რომ მიიყვანო ექიმთან. იყვანო, მეიყვანო ყველაფერი, ხარჯებთანა დაკავშირებული, სოციალურ არუღებულობ არ გვაძლევენ, ვერ ვგებულობ. დანარჩენ ამ პირობებში ვართ გაჭირვებული ხალხი, გვიჭირს და რომ არ გვიჭირდეს აქ რა გვინდაჩვენ. არ გვაქვს არც სახლი, არც კარი. და მაგის გულისა ვცხოვრობთ აქ. რამდენ ბავშვი ხართ? ორი ბავშვი. რამდენი წლისები არიან? ხუთი წლის ბიჭი და სამი წლის გოგო. და როგორ ზდით ამ პირობებში? გაჭირვებით. დადი, იძახი. არის ორი ვარიანტი, როგორ შეიძლება გადაწყდეს. ერთი არის ის, რომ მოხდეს ყველასთვის დაკანონება, რაც ფიქრობ, არ არის გამოსავალი ამ სიტუაციიდან, გამომდინარე იქედან, რომ იქ რეალურად ბავშვების და ქალების ადამიანის ზოგადად ცხოვრება წარმოუდგენელია, იმიტომ რომ არ არის საცხოვრებლად ელემენტარული პირობები. და არის მეორე გამოსავალი, რომელსაც ხელისუფლება ყოველთვის აპელირებდა, გამოსახლება. თუმცა ვფიქრობთ ამ ადამიანების უკლებლივ სახელმწიფო ტერიტორიიდან. თუმცა ვფიქრობ ორივე გადაწყვეტილება იქნება არ იქნება შედეგზე ორიენტირებული კვლევის მათი პრობლემების კვლევის გარეშე. ორ ოჯახზე ერთია, ახლა ორი ოჯახია. ერთია ჩვენთანაც ორ ოჯახს ერთი საპირფაროში გვაქვს. დასაბანი ადგილი ან რაღაცა ეგეთი. არა, მაგრამ მაგი გამორიცხული. მაგი გამორიცხული ოთახში. აჭარის მთავრობის პოზიცია ამ შემთხვევაში არის შემდეგი. რო ჩვენ ყველა შესწავლილ ადამიანს, ანუ ადამიან მოქალაქეებს, ვისაც ჩვენს მიერ, ანუ კომისიების მიერ დაუდგინეთ, რომ გააჩნიათ საკუთრება, ანუ გააჩნიათ საცხოვრებელი სახლი, გააჩნიათ მიწის ნაკვეთები და მათი მდგომარეობა არ არის სავალალო, ყველა მათგანს მოუწოდებთ, რომ დატოვონ ეს ტერიტორია, ხოლო მოქალაქეები, რომლებიც რაღაც რიგი გარემოებების გამო ვერ მოხდა მათი შესწავლა, ან შესწავლილია და დადგენილია, რომ მათ უკიდურესად მძიმე ვითარებაებთან არ გააჩნიათ თავშესაფარი, მაშინ ამ ეტაპზე ვეუბნებით, რომ შეუძლიათ იყვნენ იმ პირობებში, რომლებიც მათ ურჩევნიათ ამ შემთხვევაში საცხოვრებლად და რაღაცა პერიოდის მერე აჭარის მთავრობა ფიქრობს გარკვეული პროგრამების ამუშავებას, რომელიც გამოიწვევს მათზე დახმარების გაწევის საშუალებას. გარედან შეიძლება ფერი ქონდეს, მაგრამ რეალურად
კარგი მასალით ნაშენებიც არის და აგერ მანქანა წყავს ოჯახს. Და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ თვითონ აწერენ ხელს ოჯახის წევრები. Ну социал сахри хис ოჯახში ცხოვრობს ხუთი სული. Ახლა ამ ოჯახში ხუთი სულის ცხოვრება მე მგონი პრობლემა არ უნდა. ეს ორი აქ არის და პლუს აქეთ მესამეა როგორც ჩანს და კიდე მაგრამ ითხოვს. Არა მაქვს სახლი. არც ქონიათ არასოდეს თუ როგორ არის? არა. 6 წელი გათხოვლი ვარ და ამაზე პატარა ოთახი მაქვს ერთი იქაც სადაც ცხოვრობ. Ты садари ეგ ეგოთა. ჩუხატაოში. Та იქ რატო არ არჩიე თქვა ხუფთან? იქ რატო არ ვარჩიე და აჭარელი ვარ და მინდა რომ ჩემს ქვეყანაში ვიყო უფრო. ეს არც მაინტერესებს ამ უკანონო ტერიტორიაზე ვიჟდე და ვიკლა თავი. წელწადნახევარი არ სიცოცხლე დავტიენი აქ. შვილიშვილებისთვის ზრუნავდა ცოცხლობ და მე რა გამჩენია? Mayıs'ı შენება იწყება აქეთონ და მაისში ეს ხალხი სამუშაოდ გაძვრება გამოძვრება ალბათ იმ დროს უცდიან ეს ხალხი რომ ეს ბუტკები ცარიელი იყოს აქ ხალხი სამუშაოდ გასული და მოვდოს სპეცნაზი და დაანგრიოს თუ ასახლონ თუ გაასახლონ რაზე ფიქრობთ ეს ხელისუფლება მე აზრზე არ ვარ დიდი